ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აცილებს განცხადებას, სადაც წერია, რომ ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები არ დაემორჩილებიან უცხოური გავლენის შესახებ კანონპროექტს. განცხადებაში ნათქვამია, რომ ხელისუფლებას უნდოდა გაეტეხა სამოქალაქო სექტორი, მაგრამ მიიღო უპრეცედენტო ერთიანობა და დაუღალავი წინააღმდეგობა და ასევე წერენ იმასაც, რომ რუსული კანონი საქართველოში არ იმუშავებს და ის დარჩება ფარატინა ქაღალდად, რომელსაც არავინ არ დაემორჩილება. ასევე ისინი აცხადებენ, რომ და წერია განცხადებაში, რომ ჩვენ არავის დავტოვებთ მარტოს, ჩვენ დავიცავთ ყველა დაკავებულს და ყველა დაჯარიმებულს. ჩვენი იურისტები იბრძოლებენ როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საერთაშორისო სასამართლოებში და ასევე ამ განცხადებაში საუბარი არის ისიც, რომ აცხადებენ დაუმორჩილებლობას არა რუსულ კანონს და საქართველო არასოდეს გახდება რუსეთი, წერია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის განცხადებაში. ასევე მასწავლებლებმა გაავრცელეს განცხადება სოციალურ ქსელში, ქართველოლოგიის და ჰუმანიტარულ მეცნიერებათა დარგის პროფესორ-მასწავლებლები ავრცელებენ ამ განცხადებას და მხარს უჭერენ საქართველოს ევროპულ არჩევანს, ქვეყნის ინტეგრაციას ევროკავშირში და ასევე ქვეყნის საბოლოო გათავისუფლებას რუსული დომინაციისგან. და ამ დროისთვის ამ განცხადებას 133 ადამიანი აწერს ხელს. ჟურნალისტთა დაცვის კომიტეტმა გააკეთა ასევე განცხადება, სადაც საუბარი არის იმაზე, რომ ისინი კატეგორიულად მობენ ქართული ოცნების მიერ რუსულ კანონზე პრეზიდენტის ვეტოს დაძლევას და ასევე აცხადებენ იმასაც, რომ საქართველოს ხელისუფლებამ დაუყოვნებლივ უნდა გაიწვიოს კანონი, რომელიც აბსოლუტურად შეუთავსებელია საქართველოს განაცხადთან ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. და ასევე წერია ისიც, რომ ეს კანონი ქვეყანას რუსეთის ავტორიტარულ ორბიტაზე გადაყვანის საფრთხეს უქმნის. ასევე საფრანგეთის საელჩომ საქართველოში გააკეთა განცხადება და აქ საუბარი არის იმაზე, რომ ისინი წუხან საქართველოს პარლამენტის გადაწყვეტილებების გამო, მიუხედავად კანონის შეუთავსებლობისა იმ ღირებულებებთან და პრინციპებთან, რომლებსაც ეფუძნება ევროკავშირი. თუმცა ასევე საუბარი არის ამ განცხადებაში იმასთან დაკავშირებითაც, რომ საფრანგეთი კვლავ რჩება ქართველი ხალხის ერთგული, რომლებმაც მტკიცე პოზიცია დააფიქსირეს იმასთან დაკავშირებით, რომ მათ სურთ ევროკავშირში გაწევრიანება.